ადგა იქიდან და ტვიროსის საზღვრისკენ გასწია. სახლში რომ შევიდა, არ უნდოდა ვინმეს ეცნო. მაგრამ ვერ შეძლო დაფარვა, ვინაიდან მის შესახებ მაშინვე გაიგო ერთმა დედაკაცმა, რომლის ასულსაც არაწმიდასული ჰყავდა. მოვიდა და დაემხო მის ფერხთით. ეს დედაკაცი კი ბერძენი იყო, წარმოშობით სიროფინიკიელი, ზღვის გაღმელი. ემუდარებოდა რომ განედევნა ეშმაკი მისი ასულისაგან. ხოლო იესომ უთხრა მას: მოითმინე, ჯერ შვილები გაძღნენ, თორემ არ არის კარგი შვილებს წაართვა პური და ძაღლებს გადაუგდო. მან მიუგო და უთხრა: მართალია უფალო, მაგრამ ძაღლებიც ხომ მაგიდის ქვეშ ჭამენ შვილების ნამცეცებს. მან უთხრა: მაგ სიტყვისათვის წადი, ეშმაკი გასულია შენი ასულისაგან. წავიდა თავის სახლში და ნახა, რომ ბავშვი საწოლზე იწვა, ეშმაკი კი გასული იყო. კვლავ გამობრუნდა ტვიროსის საზღვრებიდან და მივიდა სიდონის გზით გალილეის ზღვისკენ, 10 ქალაქის საზღვრების გავლით. მოიყვანეს მასთან ყრუ და ენაბლუ და შეევედრნენ, ხელი დაედო მისთვის. აიყვანა იგი ცალკე, ხალხისაგან მოშორებით. თითებით ყური დაუცო, დააფურთხა და შეეხო მის ენას. ცას ახედა. ამოიოხრა და უთხრა მას: ეფფათა, რაც არის განიხსენ. მტისვე გაეხსნა მას სასმენელი, ენით შეკრულობაც აეხსნა და სუფთად ლაპარაკი დაიწყო. უბრძანა მათ არავისთვის ეთქვათ, მაგრამ რაც უფრო მეტად უკრძალავდა, მით უფრო აცხადებდნენ. მეტის მეტად უკვირდათ და ამბობდნენ: ყოველივე სასიკეთოდ აკეთებს, ყრუებს სმენას აძლევს და მუნჯებს ალაპარაკებს.